ეს ამბავი მაშინ მოხდა, როცა მე ბავშვი ვიყავი. მეხუთე კლასში ვიქნებოდი, ჩემს მეგობართან. მოდი მას ითანი უწოდოთ. ის თავისთან სახლში ხშირად მიწევდა. ეს სახლი ზღვასთან იყო. ცოტას თუ გაივლიდი, ტყე იყო. ამ ტყის იქეთ კი ნამდვილად კარგი საცურაო ადგილი. როცა მასთან სახლში მივდიოდი, ვიდეო თამაშებს თამაშობდი და ბავშვურ რაღაცეებზე ვლაპარაკობდით. ნუ ხომ გესმით არა? ერთხელაც სანაპიროზე წასვლა გადაწყვიტეთ. ტყის გავლით. არც ისე შორს იყო იმ კარგ საცურაო ადგილთან. გზად ცოტა შემოგვაღამდა. ვისოდით, რომ სადილისთვის ვერ დაუბრუნდებოდით, ამიტომ მოკლეზე წასვლა გადაწყვიტეთ. გზად ეკლიანი ბუჩქები იყო, რაც გვირთულებდა საქმეს. ორი წუთის შემდეგ მაღალ ღობეს მივადექით, რომელიც ძველი ხის მასალით იყო აშენებული. ითანმა თქვა: ჯანდაბა, აქედან ჩვენ ვერ წავალთ და უკან დაიძრა, მაგრამ ჩემი ყურადღება ღობის შიგნით არსებულმა სახლმა მიიქცია, რომელიც ნახევრად დამტრეული იყო, უფერული, თითქოს თითიც რომ მიგედო დაინგრეოდა და რაღაც უცნაური საშიში ფანჯრებით, რომელსაც მინა არ ქონდა. მხოლოდ ერთგან იყო ღობე, მონგრეული, სახლისკენ გზა კი იმ სახლის გავლით იყო. კი ჰქონდა სხვა საშუალებაც წასასვლელად, მაგრამ მთლიანად ტყეზე უნდა მოგვეღლო. უკნიდან ეს სადღაც 20 წუთის გზა იყო. თან უკვე ბნელდებოდა და ეს მაშინებდა. ამიტომაც მინგრეულ ღობეზე გადავძვერით და ითანმა დამიძახა: წავედით, მე კი ვუთხარი, ამას შეხედე. ითანი მოვიდა ჩემამდე და ყბა ჩამოუვარდა. სახლს კარები არ ჰქონდა, მხოლოდ ოთახში შესასვლელი იყო და მეორე მხრიდან გასასვლელი მოჩანდა. უცნაური ის იყო, რომ მასაც არ ჰქონდა კარები. ერთადერთი გზა აქედან, რომ სახლამდე მივსულიყავით, ამ სახლის გავლა იყო. გავხედე ითანს და ვუთხარი, გავრისკოთ წასვლა. ითანმა მხრები აიჩეჩა და მითხრა: რატომაც არა, არაფერი ისეთი არა. როცა შევედით, სახლი ბნელი იყო, მიუხედავად იმისა, რომ სისშუქი შემოდიოდა. შესვლისთანავე ეგრევე მეორე კარებისკენ დავიზარით. როგორც კი მეორე კართან მივედით, ზედა ოთახში ასასვლელ კიბეს ავხედე და ეგრევე ითანს ხელით მივაწექი. გავიქეცით, რა მოხდა, მითხრა მან. ამ დროს კი ჩემი სხეული სრულიად კანკალებდა. ახლა უნდა გავგიჟდე. ალბათ ვიფიქრე საბოლოო და უხსნი მას, რა ხდებოდა. და წავედით. წასვლისას უკან გავიხედე, კიბესთან არსებულ ფანჯარაში ადამიანის ჩრდილი დავინახე. ის უცნაური თვალებით და საშინელი ღიმილით მიყურებდა. ითანი და მე სახლისკენ გავიქეცით და ეს მის დედას მოუყევით. მან კი გულიანად გაიცინა და გვითხრა, რომ არანაირი სახლი იყო, რადგანაც ის ხშირად იყენებდა იმ გზას და გვითხრა, რომ მსგავსი რამ მან არასდროს ყოფილა. ჩვენ ამაზე გაუბრაზდით, არ დაგვიჯერა. მეორე დღეს ავიღეთ ფოტოაპარატი და კამერა, რათა ჩვენი სიმართლე დაგვემტკიცებინა და ისევ უკან დაუბრუნდით. მაგრამ სიურპრიზი, მან სახლი აღარ იყო. თითქოს იქ არც არაფერი არასდროს ყოფილა. არც სახლი აღარ იყო და არც არაფერი. უბრალოდ ტრიალი მინდორი. დღემდე ვერ გაგვიგია, მე და ითანს, რა იყო ეს? უსახლკარო ადამიანი თუ უფრო უარესი? არაერთი თეორია შევთავაზე საკუთარ თავს ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ვერაფერს ვუკავშირებდი. ერთხელაც რუსულ ისტორიას ვკითხულობდი, სადაც ჩემი ყურადღება ერთმა გვერდმა მიიპყრო ჯადოქარზე სახელად დაბა იაგა, რომელსაც მოძრავი სახლი ჰქონდა. ქათმის ფეხებით, თვითონ კი ძალზედ მოხუცი იყო და იგი ცუდი ბავშვებით იკვებებოდა. დღემდე ვეკითხები ჩემს თავს, ნუ თუ ეს ის იყო? ჩვენ ამაზე პასუხი არასდროს გვეცოდინება.